შეიძლება დავილაპარაკოთ. წავალ, მოვემზადები. წამომყევი. წამოდი, წამოდი. 1 2 3 4 5 6 7 8 9. 9. Merhaba. გამარჯობა. Merhaba, buyurun. გამარჯობა, მობრძანდით. Biz örgü okulu hakkında ქსოვის კურსებთან დაკავშირებით მოვედით. Örgü okulu mu? ქსოვის კურსები? Örgü dersleri veriliyormuş. ვიცით რომ ქსოვის კურსები აქ ტარდება. მოვედით რომ ჩავეწეროთ. Kaç kişilik? ერთად რამდენი ადამიანი სწავლობს, კვირაში რამდენჯერ ტარდება? თანხაც გვაინტერესებს. ბევრი ვართ, 5-6 ქალი. გადავწყვიტეთ მოსულიყავით და ყველაფერი გაგვეგო. Ha, tamam. გასაგებია, რა თქმა უნდა. გთხოვთ დაბრძანდით. Konuşalım. რამეს მოგართმევთ. Ben size içecek bir şey რას დალებთ? Çay içer misiniz? Çay. ჩაის, Tamam. ჩაის. Buyurun. siz. გთხოვთ დაბრძანდით. ჩაის მოგიდანთ. Getireyim ben. არ გვსყვენიათ 100 რომ ასე ექცევით. Nerede o Filiz? ფილიზი სად არის? ო, როგორ არა? Ya ben şimdi ვერ წარმოიდგენ შენი ისე მრწყვენია. ძალიან ხალ ასიეს არ უთხრა. Asiye'ye söylemesen olur mu? Ha yok sen. არა, ეტყვი. შენთვის უკეთესი იქნება, არა? Sen bir de karşıma მე და ამ სისულელეს ვეუბნები. სიძევ რა ხდება? Bilmiyorum. არ ვიცი ფილიზ, შენ მითხარი რა ხდება? სიტყვები არ მყოფნის. სისულელეს ნუ ლაპარაკობთ. გუშინ ფილიზს თავს დაეცხნენ. მთელი ღამე საავადმყოფოში გავატარეთ. რა? Ya. ხო, Sandığın gibi değil. ესე არ არის როგორც გეგონა. Ne olacak şimdi? ახლა თავი ემართლა. Bir şeyin var mı? რა მოხდა ფილიზ? რამე დაგიშავეს? არა, უბრალოდ ხელზე რაკაწრი მაქვს. მაჩვენე. სანერვიულო არაფერია. ყველაფერი რიგზეა. მე ვიცი ეს ვინც ჩაიდინა. Alo. ალო? Fevzi amca. ბიძია ფევზი, გამარჯობა. Babam მამაჩემი წავიდა და ტელეფონი სახლში დარჩა. Ay çok üzüldüm. ძალიან ვწუხარ. Yani ღმერთმა ნათელში ამყოფოს. Yok haber. არა, ვერ გავაფრთხილებ. ხომ გითხარით ტელეფონი სახლში დარჩა. Yok gidecek. არა, წავა და უკან დაბრუნდება. Dönecek artık yapacak bir şey yok. ვერაფერს ვიზამთ. Tamam. კარგი. Tamam iyi günler. კარგი, ნახვამდის. Kimmiş? ვინ იყო? Şey, Fevzi amca. ბიძია ფევზი. ვახშამი გადადეს. დარეკა რომ მამაჩემი გაეფრთხილებინა. ვიღაც გარდაცვლილა. Kim ki o? ვინ? Valla Süleyman. სულეიმანი. Galiba მგონი სულეიმანი. Hay Allah. რას ამბობ? ღმერთმა ნათელში ამყოფოს. ამინ. O zaman baban gelir birazdan. ესე იგი მამაშენი მალე დაბრუნდება. Bak dolapta zeytinyağı საჭმელი var. მაცივარშია. გესმის? Çıkart. გამოიღე და გააცხელე. ხორციც გამოიღე. შეწვი. საკმარისი იქნება. Bitti gitti. Sen nereye gidiyorsun? დედა, სად მიდიხარ? Şey, Bursa'ya. ბურსაში. Nazmiye Hanım. ქალბატონ ნაზიმესთან. Hadi ev sana emanet. კარგი, სახლს მიხედე. საღამოს მოვალ. Dolaptan მაცივრიდან საჭმლის გამოღება არ დაგავიწყდეს. Tamam. კარგი, დედა, არ დამავიწყდება. O zaman mahkemede თუ ასეა სასამართლოში მოწმედ გამოხვალ. ყველაფერს მოყვები, რაც მოისმინე. Helin benim arkadaşım. მოვისმინეთ, ჰელინი ჩემი მეგობარია. სასამართლოში თუ უჩივლებთ, სიტყვასაც არ ვიტყვი. მოწმედ არ გამოვალ. ჰელინი ავადაა. Siz bana bırakın. ეს საქმე მე მომანდეთ. Ben bu kızı götürüp წავიყვან და საავადმყოფოში დავაწვენ. უნდა იმკურნალოს. ნუ მაცინებ სუნა. ახლა ცნობა მისცეს, რომ საღოლონებაზეა. Vedat Arıklı kesin ya. რათა სასამართლოში ჩვენება მიეცა ილიასის სასარგებლოდ. Siz bana მე güvenin. დავაწვენ. მენდეთ. პირობას გაძლევთ. ხოლამდე თუ არ დაწובה, რაც გინდათ ისქენით. Ne olur. გთხოვთ, უფლება მომეცით. ჰელინმა მკურნალობის კურსი უნდა ჩაიტაროს. თავს მოიკლავს ამ მდგომარეობაში ციხეში რომ აღმოჩნდეს. შესანიშნავია. აჯობებს მოკვდეს, თორემ ისე წყალობით მკვლელი გავხდები. გაჩუმდი ჯერ მოусმინე. Ama düşünsene ne güzel. დაუ წარმოგიდგენია? შესანიშნავია. ახლა კურსებიც გვაქვს. თან ფულს გადაგვიხდიენ. იქნებ მომავალში კერვის კურსებიც გავხსნათ, რა სიტყვი? დაუჯერებელია. ჩვენთვის მთავარია ძაფი გავყიდოთ. სკოლა საიდან მოიგონე? უამრავი საბუთის გაფორმება მოგვიწევს. დაუ მე რა შუაში ვარ? ხალხის სურვილია. ქალებს უნდათ. ქალებს უნდათ გესმის? გამარჯობა მამა. გამარჯობა შვილო. პოლიციის ასოციაციაში წვეულებას მართავდნენ. მივედი და დაკეტილი დამხვდა. გააუქმეს. ამიტომ აქ მოსვლა და შვილიშვილის ნახვა გადავწყვეტე. მობრძანდი ბატონო ბახათინ. დაბრძანდი. მემო ძინავს, მაგრამ მალე გაიღვიძებს. კარგი. მამა, Baba seni Allah შენი თავი უფალმა გამომიგზავნა. ხვალისთვის სკამები გვჭირდება. დაღლილი თუ არ ხარ, შეგიძლია ბაზარში წახვიდე და მოგვიტანო. მე ვერ წავალ, ლეპტოპი უნდა მომიტანო. ველოდები, გესმის? რა თქმა უნდა, მოვიტან. მოვიტან. როდის ახლა? Sen gidip gel. შენს მოსვლამდე მემოც გაიღვიძებს. Ya bu katlanıp açılan ჯობს დასაკეცი სკამები იყიდოთ. უკეთესი იქნება. იმ სკამებს დიდი ადგილი სჭირდება. მალე შენ გამო მაღაზიაში ადგილი აღარ დარჩება. დასაკეცი სკამები მოსახერხებელია. გეთანხმები, დასაკეცი სკამები მოსახერხებელია, მაგრამ როცა უკან კარგი, კარგი. საიდან უნდა ვიცოდე რა გინდათ? წამომყევით და რაც მოგეწონებათ ის ვიყიდოთ. მანქანის საბარგულში ჩავაწყობ, თორემ აქეთ იქით მომიწევს სირბილი. Git gel git. წავიდეთ და ვიყიდოთ. Hadi. კარგი, წაღევი. Bana bilgisayar და ხომ გითხარი, ლეპტოპი უნდა მოიტანონ. კარგი, რადგან ასეა წავიდეთ. რაც შეიძლება მალე დავბრუნდეთ. წავალ ჩანთას ავიღებ. Sana da çay მიდი. falan verir mi? ჩაიც კი არ დაგისხი. არა უშავს, არა უშავს. Ne zaralıyorsun sen? Aklın რაზე ლაპარაკობ, სულ შეიშალე? საიდან მოიტანე? რა საავადმყოფო? Dediğimi yapmazsan senin aleyhine გეუბნები სასამართლოში შენ წინააღმდეგ ჩვენებას მივცემ. Bu telefon konuşmasını duyduğumu, bugüne kadar yaptığım bir sürü წავალ და წვრილებით მოვყვები, რაც მოვისმინე და იმასაც ვიტყვი, რაც ამ ხნის მანძილზე გააკეთე. Yoksa ვალდებული ხარ იმკურნალო, თორემ ვინმეს რამეს დაუშავებ მკვლელი გახდები და ციხეში აღმოჩნდები. მე? İnanmıyorum. ვერ ვიჯერებ. Helinciğim, ჰელინ, ძვირფასო. რა? Sen შენ hastasın ავად ხარ, ama iyileşeceksin. მაგრამ გამოჯანმრთელდები. Yani tedavi olman. უბრალოდ მკურნალობა გჭირდება. Kapıya özel კართან დაცვა დგას, ვერ გაიქცევი. Buradan ya hastaneye აქედან ან საავადმყოფოში წავალთ, Başka ან პოლიციაში. Beni köşeye sıkıştır. კუთხეში მიმიმწყვდიე. კარგი, Peki. კარგი. Tamam. რადგან ასეა. Madem öyle კარგი, Ne istersen yap. იმას გავაკეთებ, რაც გინდა. Peki. კარგი, Tamam. კარგი. Hem თან იქნებ gerçekten მართლა ავად ვარ. hastayımdır ha. Nazlı da ben katlı alan. მაინც დასაკეთ სკამებს გირჩევ. Ay boyun. ღმერთმა დაგწყებლოს ბატონო ბახათინ. Aa, bir ქებაბი ხა გვაკლდა. დრო არ გვაქვს ბატონო ბახათინ. ასეა მაღაზიაში მარტო დარჩა. წამიყვანე, შემდეგ მობრუნდი და მშვიდად მიირთვი შენი ქებაბი. არა უშავს, სწრაფად შევუკვეთავთ და ვეტყვით რომ წასაღებად გვინდა. წამოდი. მოდი, მოდი. აი ეს მესმის. წვეულებამ როგორ ჩაიარა? კარგად, კარგად. ჩვეულებრივი ვახშამი იყო. Yazıklar olsun Bahattin. როგორ არ გცხვენია ბახათინ. Ağarmadık ter. გაჭაღარავდი, მაგრამ ჭკუა მაინც არ მოგემატა. ისევ გართობა და დროს ტარება გინდა. რას ამბობ? Tövbe. ღმერთო ჩემო. Anne. დედა, მშვიდად დაილაპარაკეთ, კარგი? ნუ მაჩუმებ. Biraz daha თუ გავჩუმდები იმ ქალს სახლში მოიყვანს. Bu eve getirsin სახლში. o kadını. Baba. მამა. Bugün sabah დღეს დილით დარეკეს და გვითხრეს, რომ ვახშამი გააუქმეს. აა. შემდეგ დედამ ქუჩაში ქალბატონ მარიამანთან ერთად დაგინახა. კმაყოფილი და მხიარული სახეებით რესტორანში შედიოდით. რა მოიგონა? რა მხიარული და კმაყოფილი. Tamam. კარგი, ნუ ჩქარობთ. ყველაფერს აგიხსნით. მომისმინე. Yalan. შენი ტყუილის მოსმენა აღარ მინდა, ბაჰათინ. Gözümle საკუთარი თვალით დავინახე. მომატყუე, რომ წვეულებაზე მივდივარო და მთელი დღე იმ ქალთან ერთად გაატარე. ყველაფერი ნათელია. რა უნდა ამიხსნა, რა უნდა მითხრა? შენმა გარყვნილობამ ყოველგვარ ზღვარს გადააბიჯა. კოსმიურ მასშტაბებს მიაღწია. ამ სირცხვილს ვერ ავიტან ბატონო ბაჰათინ. Demek ამას უყურეთ. Benim rezil ესე იგი, ჩემმა გარყვნილობამ ყოველგვარ ზღვარს გადააბიჯა და ამ სირცხვილს ვეღარ აიტან. rezillikleri taşıyamıyorsun artık. ასეა? Öyle mi? Taşıma. არც არის საჭირო. Taşıma. ნუ მოითმენ. Seher Hanım. ნუ მოითმენ ქალბატონო სეჰერ. Beni de გესმის? unut artık. Anladın mı? დამივიწყე. ესე გებია? უკვე მომბეზრდა. Anladın mı? ამის ატანას აღარ ვაპირებ. Ben საკმარისია. bu yaştan sonra bu kadarını çekemem. აღარ შემიძლია, მორჩა. მამა. მამა, სად მიდიხარ? ჯოჯოხეთში. იქ უფრო სიმშვიდეა ვიდრე აქ. მამა, თუ ღმერთი გწამს. მოიცა. მამა, არ წახვიდე. გაუგებრობა მოხდა.